ჟურნალისტები და ქართველი მომღერლები საქველმოქმედო პროექტისთვის გაერთიანდნენ. საქმე იმაშია, რომ საქართველოში დაარსდა პირველი ორგანიზაცია მარტოხელა დედათა და ბავშვთა დაცვის ასოციაცია „ვიზრუნოთ ერთად“. სპეციალურად ასოციაციისთვის დაიწერა ჰიმნი, რომელიც აჩი ფურცელაძეს ეკუთვნის და ჩაიწერა სტუდია „უნივერსალში“. ყველაზე მთავარი არის ის, რომ ეს ისტორია იწყება ალბათ 12-13 წლის წინ მინიმუმ, შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ პირველი სიმღერა, რომელიც ჩავწერეთ ჟურნალისტებმა და მომღერლებმა ერთად, ეს იყო 13 წლის წინ. და რამოდენიმე ხნის წინ ჩვენმა თეონა პირანიშვილმა დადო ეს სურათები, ამ ძველი კლიპის ფოტოები და გამოხმაურება იყო, რომ აუ ნეტა კიდე გავაკეთოთ ერთი ესეთი და წამოაგორეს ეს ტალღა, მოდი ასე ვთქვათ. და მე რაღაც მოსკოვიდან მივწერე, რომ მიდი დაიწყეთ, მე აქ ვარ, მეთქი სიმღერა ჩემზეა, ფონოგრამაც გვაქვს, ტექსტ მოუვარეთ. ტექსტ მოვარა ნანა ცინცაზე, მე ნაცვალოს ჩემი თავი, ძალიან დიდი მადლობა ნანა. მე შევეცადე ცოტა თან ავტორულად რაღაცა შევედი, იმიტომ რომ რითმულად რაღაცა რთულია მოსკოვი თბილისში ტექსტი წერო ესე. ანუ დავამთხრეთ როგორც იქნა და საბოლოო ჯამში სტუდია უნივერსალი, ენაცვალოს ჩემი თავი ბიჭებს. მეგონი კარგი გამოდის, იმიტომ რომ ცნობილი სახეები ეკრანისა, ცნობილი სახეები და ხმები სცენისა, ისევ შევერთით და ძალიან მიხარია, რომ ჩემი სიმღერა რაღაცა გამოდგა. პროექტში მონაწილეობს ყველა არქის თუ პრესის ჟურნალისტი და რა თქმა უნდა მომღერლები. ჩვენი გადამღები ჯგუფი მათ სიმღერის ჩაწერის პროცესში ესტუმრა, რომლის პარალელურადაც მოხდა კლიპის გადაღებაც, რომელსაც მაყურებელი სულ მალე იხილავს. ეს შემთხვევაა, როცა აქ არა მნიშვნელობა თუ როგორ მღერი, რას აკეთებ და რა პროფესიის ხარ. აქ ყველანი ერთად, ყველა პროფესიის ადამიანები უნდა გავეთიანოთ ერთად. და ზოგადად ეს ასოციაცია მარტოხელა დედათა და ბავშვთა დაცვის ასოციაცია. ეს წამოწყება ზოგადად ამ ნიჭიერი მაგარი ადამიანების წამოწყება, უნდა მივესალმოთ და ამათ უნდა დავუდგეთ კვეთში. მარტოხელა დედათა და ბავშვთა დაცვის ასოციაცია ვიზრუნოთ ერთად. მეგობრები, მომღერლები, ჟურნალისტები ყველანი გაერთიანდნენ ამ ორგანიზაციის გარშემო. და იდეა არის, რომ დავეხმაროთ მარტოხელა დედებს და ბავშვებს. ჟურნალისტები მომღერლები მღერიან ერთად, რაც ძალიან საინტერესოა და სახალის. ასოციაცია იზრუნებს საქართველოში არსებულ მარტოხელა დედებზე და ბავშვებზე და ასევე მარჩენალ დაკარგულთა ბავშვებზე. ორგანიზაციის პრეზიდენტი თეონა ფირანიშვილი გახლავთ, რომელიც თავად არის მარტოხელა დედა და ამის გამო დაარსა ასოციაცია. ორგანიზაციის პრეზენტაცია 6 ივლისს 8 საათზე კულტურის ცენტრ მუზაში გამართება.